ამასთან უბაზე ხდება რომ ბულეტენი არ არის სრულად მოსული. ა როგორი სიტუაცია თქვა? ასე არის 826 ამორჩეული და ბულეტენი არის 750. სავარაუდოდ 100%-დან 100 არასოდეს არ მოდის ამორჩეული და ეს არის ამისი ბრალი არ ყოფილა ესეთ შემთხვევაში რომ მოსულიყო 100% ამორჩეული. აკლია დაახლოებით 8%. ხალხო მაინტერესებს არის თუ არა ბულეტენის ნაკლებობა ამ ბაზეც. თან არ დაფიქსირებული ნაკლებობა. ვიღეთ 400 ბულეტენი ნაკლები არ. ანუ რამდენი ამორჩევებია მაგნეტის სამუბაზე? 1400 1561 ბულეტენია მოსული? 61 არა. 1561 ამორჩეველი ხომ არის? 1566 ამორჩეველია და 1566 ბიულეტენია მოსული? 1450. ანუ სრულად არ არის მოსული. აქ და გამოსასწორებელი. 1450. და კონვერტი კონვერტიცია